30,000 ლარი გვაქვს ინსტიტუტს წელიწადზე კვლევისთვის. ნუ ხა ეს მართლა ხურდა ფულიც არ არის. პირველ რიგში ვიტყოდი აი პირადი გამოცდილებით, როგორც ლექტორის პირადი გამოცდილებით, რომ როდესაც მოდის ღამენათების სტუდენტი და ღამეა გათენებული სამსახურში, დაღლილი, დაქანცული, ძალა გამოცლილი მოდის. აი ესეთ პირობებში როგორ შეგიძლია მოთხოვო საერთაშორისო სტანდარტების უნივერსიტეტის ფუნქციონირება რა. ეს არის მთავარი პრობლემა. საშინელი მდგომარეობა, რომელშიც იმყოფებიან თვითონ სტუდენტები. აღარ ვლაპარაკობ, ესეც არ არის ხა ამის ფონზე სირცხვილიც გია თქვა ლექტორების მდგომარეობაზე, მაგრამ ეგეც ფაქტია საქართველოში, რომ ლექტორებს უხდებათ რამდენიმე სამსახურში მუშაობა, რომ გაუძლონ აი ამ მძიმე ფინანსურ და ეკონომიკურ ვითარებას, რომელიც ყოველდღიურად ძვირდება და უარესდება რა. და სახელმწიფოს წილი ამ სახელმწიფო უნივერსიტეტში არის 2%-მდე, შეიძლება ნაკლებიც. დანარჩენი არის სტუდენტების გადასახადებით მიღებული თანხები, რომელზეც დგას სახელმწიფო უნივერსიტეტი, ეს არის პარადოქსია რა. სახელმწიფო ფაქტობრივად არ ეხმარებოდეს მიშვებული ყავდეს თავის ბედზე. და გეუბნებიან, რომ აი ეხა მოდი წამომყევი ამაზე ვიკამ. რაზე უნდა იკამათო, რომ 1+, ანუ 1 ქალაქი, 1 ფაკულტეტი. ანუ რაღაცა აბსურდი. ანუ აი ხა ვერ გაიგებ რა არის. გამოსავალი აქ არის 1 ქალაქი, 1 ფაკულტეტი და ეხლა არგუმენტი გითხარით ეს რატო არ უნდა გავაკეთოთ?